გამა გრან პრი, მანდილოსნების ბრძოლა და ორი ექს-ჩემპიონის დაბრუნება. მე ვარ მალხას მახარაძე და ეს არის გამა ნიუსი. როგორც მოგეხსენებათ, გამას ორგანიზაცია ატარებს გრან პრის და ერთ გრან პრის არა. გრან-პრი ტარდება ორ წონაში. ეს ორი წონა არის 73 კილო და 62 ნახევარი კილო. კითხვა გაგეჩნდებათ, ეგეთი წონის კატეგორიებია ხომ გამაში არ არის? ორგანიზაციამ გადაწყვიტა ჩაატაროს გრან-პრი ორ-ორი წონის კატეგორიის შუაში, რათა მეტი მებრძოლს მიეცა საშუალება, რომ იბრძოლოს. დიახ, ორივე წონაში გათამაშდება 25000 ლარი. ესე იგი, ორივე წონის გამარჯვებული მიიღებს 25000 ლარს. 25000 ლარს საიდან არ გჯერათ? დაიჯერეთ. ეს აქ იყოს. გრან-პრიში მონაწილეობას იღებენ უკვე თქვენთვის ნაცნობი მებრძოლები: დავით ბადურაშვილი, ზურა მარგიშვილი, ემილ ასკაროვი, გოგა ცატავა, ლევან იანგოშვილი და კიდევ ბევრი სხვა. თუ გინდა ზუსტად ნახოთ ზუ ვინ იღებს მონაწილეობას, გადავით გამა fc.gz-ზე და იქ არის მებრძოლების ცხრილი ჩამოთვლილი. გამა კოლზე 19 ოქტომბერს ჩატარდება გრან-პრიების მერვედ ფინალი. მეორე ფინალიც ორად დაიყოფა. პირველი ნაწილი ჩატარდება, როგორც მოგეხსენებათ, 19 ოქტომბერს ამ ივენტზე. ეს გრან-პრი განაწილდება რამდენიმე ივენტზე და დავასრულებთ გამა all in-ის შეჯიბრზე, რომლის ბილეთები უკვე იყიდება. გადავით გამა fc.gz-ზე და შეიძინეთ ბილეთები. უნდა მოგახსენოთ, რომ გრან-პრიზე ვერ მიიღებენ მონაწილეობას ჩემპიონები და წონის პირველ ადგილოსნები. აქედან გამომდინარე, შეიძლება კითხვა გაგეშთეთ: მაშინ ლევან იანქოშვილი რატო იღებს გრან-პრიში მონაწილეობას? პასუხი მარტივია. შეიძლება არიცოდეთ, მაგრამ ლევან იანქოშვილმა თავისი ბოლო ბრძოლის შემდეგ დატოვა კამარი. დატოვა კამარი და ორგანიზაციიდან წავიდა. ეხლა კი მოგვიბრუნდა ისე და მიიღებს გრან-პრიში მონაწილეობას. მოგმართავთ გამას მაყურებლებს და მებრძოლებს. გამას გრან-პრის ჭილში მებრძოლების მიღება არ დამთავრებულა. ჯერ კიდევ გაქვთ შანსი. მოგწეროთ და რეგისტრირდეთ და მიიღოთ მონაწილეობა გრან-პრიში. ამიტომ გამოიყენეთ ეს შანსი, გადავით გამა fc.gz-ზე, გადავით რეგისტრაციის გვერდზე და დარეგისტრირდით. გამოხატეთ თქვენი სურვილი. ეხლა გავხსნით გამა გრან-პრის და მინდა მოგვიყვეთ ძალიან მაგარი ამბავი. ამ ივენტზე, გამა კოლზე, გამა გრან-პრის ფარგლების გარეთ იბრძოლებენ მანდილოსნები. ეს მანდილოსნები არიან მარიამ თოფურია და ელენე სიყმაშვილი. ბევრი შეიძლება ელენე სიყმაშვილს უკვე იცნობდეთ, თუ იცნობთ, ნამდვილად არ მოგინდება შეჯიბრის გამოტოვება. დავამატებ, რომ ორივე მანდილოსანი დაქალები არიან, ან იყვნენ, არ ვიცი. ეს მე მგონი კიდევ მეტ ინტრიგას ძენს ბრძოლას. და საბოლოო ნიუსი, გამას კიდევ ერთი ექს-ჩემპიონი უბრუნდება. ეს არის დიმა დაიჰარჯიქია. ბოლო შეჯიბრს თუ უყუნეთ, ეს უკვე გეცოდინებათ. შეგახსენებთ, რომ დიმა ჯიქია 60 კილოგრამის პირველი ჩემპიონი იყო და მას კამარი არ წაუგია. მან კამარი დათმო ტრავმების გამო. ეხლა კი ტრავმები მოიშუშა და გვიბრუნდება ახალ წონაში 56 კილოგრამში, სადაც ის ისევ აპირებს კამარზე ბრძოლის ასპარეს შეუერთდეს. ორგანიზაცია უკვე მის ბრძოლაზე მუშაობს და მალე გაიგებთ ამბებს. იმედია, ამ შეჯიბრზე გამა კოლზე უკვე ვიხილავთ მის ბრძოლას. რომ არ გამოტოვოთ ინფორმაცია დიმა ჯიქიას ბრძოლაზე, გამოიწერეთ ჩვენი სოციალური მედიის არხები. სულ ეს იყო. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი სოციალური მედიის არხები, რათა არაფერი არ გამოტოვოთ. მე ვარ მალხას მახარაძე და ეს იყო გამა ნიუსი. კარგად იყავით.